გამარჯობა საქართველო, ხომ გეუბნებოდით, იჩქარეთ, შემოერთდით ლუქსიუმს სანამ დრო არის. მე შეგახსენებთ, რომ ყველაფერი დაიწყოს რაღაც 7 თვის წინ, ვინც პირველმა დაინახა ლუქსიუმის მომავალი, მათ angel ინვესტორები ეწოდათ და მათ აქვთ ისეთი შეთავაზება, რომელიც არავის არასდროს აღარ ექნება. შემდგომი ეტაპი იყო უკვე VIP-ების შეთავაზება, რომელიც ეხლა გრძელდება თუმცა VIP-ების შეთავაზებას უკვე მოაკლდა კომპანიის აქციების ბენეფიტი და ახლა უკვე აკლდება უძრავი ქონების ბენეფიტი. ანუ ეს იმდენად ძლიერი შეთავაზებაა, რომელიც არც ერთ კრიპტო კომპანიას არ შეუთავაზებია თავისი მომხმარებლებისთვის თან ასეთ ადრეულ პერიოდში. მოკლედ რომ აგიხსნათ, ჩვენ ორშაბათს ვაბარებთ დოკუმენტაციას შვეიცარიულ მარეგულირებელთან, ფინმასთან და ჩვენმა იურისტებმა მოგვთხოვეს, რომ მოგვეხსნა კონკრეტული ბენეფიტი VIP-ებისთვის რაც გვაქვს, ეს არის უძრავი ქონების ბენეფიტი. ანუ თქვენ გაქვთ დრო ორშაბათის ჩათვლით ყველაზე გვიან, რომ გაიაროთ რეგისტრაცია და რეგისტრაციის გავლის დროს თქვენ აწერთ ხელშეკრულებას ხელს, ანუ ეთანხმებით ხელშეკრულების პირობებს და მაგ ხელშეკრულებაში შევა ეს უძრავი ქონების ბენეფიტი. და ეს VIP სტატუსი არის სამწლიანი, ანუ 2028 წლის ბოლომდეა, სანამ ლუქსიუმის ბლოკჩეინი არ გაეშვება, თქვენ გექნებათ ეს სპეციალური ფასდაკლების ბენეფიტები. და ვინც მოასწრებს ორშაბათის ჩათვლით რეგისტრაციას, ანუ ხელშეკრულებასაც შესაბამისად ხელი მოეწერება ავტომატურად, მას შეუნარჩუნდება ეს უძრავი ქონების ბენეფიტი. და თუ თქვენ დღეს არ გაქვთ სურვილი ან ვერ იგებთ ლუქსიუმს დღეს, რას ნიშნავს? ხვალ ხომ გაიგებთ და ეს ბენეფიტიც გექნებათ უძრავი ქონების და შესაბამისად თუ მაღალ დონეებს დახურავთ, შემდგომ დამატებით, გარდა იმ დიდი ფასდაკლებისა, რაც ლუქსიუმის VIP სტატუსს აქვს, გექნებათ ეს დამატებითი ბენეფიტი, რომელიც აღარ განმეორდება და უკვე მე რამდენად ვიძახი, აღარ განმეორდება, აღარ განმეორდება, ენჯელების შეთავაზება აღარ განმეორდება, აღარ განმეორდა, VIP-ების შეთავაზებას მოაკლდა კომპანიის აქციები და ეხლა უკვე აკლდება უძრავი ქონების ბენეფიტი. ანუ კომპანია რაც უფრო ვითარდება და მიდის წინ, მით უფრო აკლდება ეს შესაძლებლობები, რომლებიც შეგიძლიათ გამოგეყენებინათ. ამიტომ გთხოვთ, რომ გააზიაროთ მაქსიმალურად, რომ ყველამდე მივიდეს. ანუ ჩვენი მიზანი რა არის, რომ ყველაზე მაგარი შეთავაზება, რაც კი ოდესმე ყოფილა საქართველოში, ქართველებისთვის იყოს შენარჩუნებული. ჩვენი მთავარი მიზანი არის, რა თქმა უნდა, ლუქსიუმის დიდი რაოდენობა დავტოვოთ საქართველოში, მაგრამ ეს დამატებითი ბენეფიტებიც, რომელიც ჩვენ ფაქტიურად ინვესტორის შეთავაზება გადავასხვაფერეთ, რომ ყველა ადამიანისთვის ყოფილიყო ხელმისაწვდომი. ანუ ფაქტიურად ინვესტორს რასაც ვთავაზობთ, ის დავანაწილეთ, დავანაწევრეთ და ხელმისაწვდომი გავხადეთ ყველა თქვენთაგანისთვის. ამიტომ ეს უნდა გამოიყენოთ, მეგობრებო, სანამ არის ხელიდან გეცლებათ ესეთი მაგარი შეთავაზებები. ამიტომ ვინც ორშაბათის ჩათვლით გაივლის რეგისტრაციას, რა არის სახელი, გვარი, პირადი ნომერი, იმეილი, თქვენ გექნებათ ის ხელშეკრულება, რომელიც მოიცავს მათ შორის უძრავი ქონების ბენეფიტს გარდა ლუქსიუმის ისედაც დიდი ფასდაკლებისა, რომელსაც თქვენ შეიძენთ 3 წლის განმავლობაში. და გაითვალისწინეთ, რომ ლუქსიუმის ფასი ყოველთვის მიდის მაღლა. ამიტომ რაც უფრო მალე შემოუერთდებით, მით უფრო მეტი შანსი გექნებათ.